ამ ვიდეო სერიებში ჩვენ ვაწყობთ სრულ საიტს ნულიდან ბოლომდე და გავაგრძელებთ იქიდან სადაც გავჩერდით. საიტი ქონდა ამ დონემდე მიყვანილი, მაგრამ დიდად არ მომწონს ეს მენიუ, ამიტომ შევცვლი ამას. პირველ რიგში თითოეულს გადავაკეთებ ოთხკუთხედად. ანუ ბორდერ რადიუსი არ გვჭირდება. შემდეგ ზომაში გავაზრდი, რომ დაემთხვას მთლიანი ჰედერის სიმაღლეს. კი ბატონო, ახლა ფერს ლურჯს დავაყენებ ჩვეულებრივს. მენიუს ღილაკების ფონსაც იგივე ფერს დავაყენებ ჯერჯერობით. ფონტი არ არის შეცვლილი. box shadow არ მომწონს. ამის მაგე roll per შევცვლე. შეგვიძლია სფერი, შემდეგ ახსნათ სფერები და აი აქ ხედავთ რომ ეს ზუსტად იგივე ფერი გვაქვს რაც არჩეულია, მაგრამ ამას გავამუქებ ცოტა ახლა და ამ ფერს აურჩევ ახლა მაუსის გადატარების დროს რა ფერი წვიდა რომ გახდეს და ბექგრაუნდ კონტროლს და ჩავწერ აი ამას. რა თქმა უნდა ტრანზიშენსი არ box shadow box მითითებული, რაც ნიშნავს რომ ანიმაცია არ იმუშავებს. ანუ პირდაპირ ფერი შეიცვლება. ამიტომ box shadow-ის მაგერ მეუთითოთ background. მაგრამ არ მინდა ადგილები იყოს არჩენილი, ამიტომ დროებით ყველას ამ ფერს მეუთითებ ფონზე. ზომაში სიგანეში გავზდი თითოეულს, რომ მაგათ შორის ადგილები არ იყოს. პედინგს ვზდით, მაგრამ მარჯინი არ უნდა იყოს მათ შორის. ლის შორის არის მარჯინი. მოსწავლე მარჯვენა ფოშალოთ შეიძლება ეგიწოს ამ მოჩვენებს ადგილებს. ნუ ეგიწოდა, მაგრამ სამაგიეროდ ზემოთ მარჯვენით დააკლო. მარჯვენა მარცხნივ, რადგან მარჯვენა არ გჭირდება, მაგრამ ზემოთ გჭირდება და შესაძლოა ქვემოთაც, მაგრამ ქვემოთ აუცილებელი არ არის. ამიტომ სპეციალური ნიშნით მარჯვენა ხოპ ექსელი. რაც უკვე გაასწორებს ამ ყველაფერს. ეხლა ეს ფერი ისე შეცვალთ ამით. ოკეი ბატონო, ესე უკეთესია. და ეხლა რადგან დავართ მთავარ გვერდზე, index.html ჩვენი home page-ია, ანუ მთავარ გვერდი, შეგვიძლია ისე გავაკეთოთ, რომ
რადგან ეს გვერდი გვაქვს გახსნილი, ეს ფონი იყოს უკვე შავი. მაუს გადატარებაზე არ შავდებოდეს მარტო. ამიტომ შეგვიძლია აქ ატაკში მივუთითოთ ID. რადგან ფერს არ ცვლის, შეგვიძლია მივუთითოთ უბრალოდ ბორდერი. ქვედა მხარეს. მენიუს ქვეშ შეუძლია დავამატოთ რაიმე დიდი საინფორმაციო სურათი, რომელიცაც მომავალში გადავაკეთებთ თუნდაც სლაიდერად. მაგალითად იქნება დიდი სურათი და შეგვიძლია გვერდებზე გადავიდეთ სხვადასხვა ინფორმაციის სანახავად. ამ შემთხვევაში მე ჩაგდებული მაქვს პოპკაში აი ეს სურათი, რასაც გამოვიყენებ როგორც დიდი სლაიდერი. ყოველ შემთხვევაში დროებით მაინც. ეს არის ჰედერი, შემდეგ social ჭირდება ახლა slider. ჩვენი slider-ი ხა იქნება უბრალოდ სურათი. ახლა შეგვიძლია ეს სურათი დავარეგულიროთ. მოვნიშნოთ სლაიდერი. ოც პიქსელი ჩამოვიდა დაბლა, მაგრამ ზემოთაც ახდენს ეფექტს. და მოვნიშნოთ მარტო სურათი. არ მომწონს ეს სურათი. ძალიან დიდია სიმაღლეში, ამიტომ 100%-ზე რომ გავაქვერთო, მთლიანი არ გამოჩნდება ერთი გვერდზე, როცა შევდივართ. ამიტომ ავირჩევ მეორე სურათს. ეს არის PNG სურათი და დიდ რეზოლუციის არის, ამიტომ ჯერ შევცვლი. ჯერ რეზოლუციას დავუწევ, შემდეგ შევინახავ როგორც JPG. სიგანეს მეუთითებ როგორც 100%, მაგრამ როგორც გვერდის 100%.
საუკეთესია. შეგძლია შუალედი ან სრულიად საიტის ფონი შევცვალოთ. აი ამ ფერად. ახლა როგორ მუშაობს? Пиксель дал бы трот. Твиттер сикнева, შეიძლება შემდეგ აკუთილ შეახსნა. Როგორ შეგვიძლია მაუსის გადატარებისას ეს აიკონები. Ამ აიკონებს ანიმაციები გაუკეთეთ. Холод CSS-ის გამოყენებით. Раз ჩემზეც საინტერესო იქნება. Ანუ სლაიდერის მაგია რომ კონდეს ინტერაქტიული აიკონები მთავარ გვერდზე. დაკლიკებისას იმ გვერდზე გადადიოდეს, რასაც თითოეული აიკონი წარმოადგენს. დღეისთვის სულ ეს იყო. არ დაგავიწყდეთ არხი გამოიწეროთ, რაც მოტივაციას მომცემს, რომ გავაგრძელო ვიდეოების გადება. ალბათ ყურადღებისთვის და მომავალ შეხვედრამდე.